Why be? Erti chuti, erti chuti. Why mi se ta muda? Dinari, tan saki aruchanda. Gamar joba gagwe tsanit. Alo. Არ გაგვეცნობით? არ გველაპარაკება. მოგესალმებით. ხოთ, ნომრის გამალობაში ნუ მიაქცევთ ჩემს ვინაობას ყურადღებას. ეცადეთ კითხვები არ დამისვათ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს მე მინდა გაჩვენოთ ის უხილავი ძალა, რომელიც არსებობს ადამიანებს შორის. გავგიჟდი. აქედან გამომდინარე, ჩემი ნომერი თავიდან ბოლომდე აგებულია ადამიანს. მის რეალურ შეგრძნებებზე და მის ფსიქიკაზე. ამ ყველაფრის დემონსტრირებისათვის კი დიმა, შენი დახმარება და მჭირდება. ზიმა მოყავს. და ანა, ხოსენაზე მოხდება. Andrits modis. Karga, dareket ro mikhvals. Didat survili ara maqs, magram Andris guli ugrdznobs ragats tsuts. Ginda ro gamakres, kho. Vaime bichebo. Dima, chem gakhtel morchnitel. Andri, chem ti chem gakhtel morch. მინდა რომ ორივე მთვალეები დახუჭოთ და ეცადეთ არაფერზე იფიქროთ. ძალიან ძნელი ამბავია ეგ. იმა, მინდა რომ ერთხელ ამოისუნთქო. ანრი ასევე. ნომრის გამალობაში მე თქვენ რამოდენიმეჯერ შეგეხები. მინდა გონებაში ეს შეხება კარგად დაიმახსოვრო. ოღონდ უადგილო ადგილებში არ შეგვეხეთ. თუ იგრძენ შეხება, ასწიეთ მარჯვენა ხელ. ხო, ნუ რაღაცა აქ შემეხო. მე ვიგრძენი მარჯვენა. დიმას არ შეხებია. დიმას არ შეხებია. როგორ იგრძნო, გადავივიე. ახლა კონებაში მინდა დაითვალოთ თუ რამდენჯერ იგრძნობთ შეხებას. თუ იგრძნით შეხება, ასწიეთ მარჯვენა ხელ. ძიმამაცია ხელ. გავგიჟდი. ანრის ეხება, ძიმა გრძნობს. ახლა კი მაყურებელს აჩვენეთ ხელით, რამდენჯერ იგრძნით შეხება. სასაური. იმას გონია რომ ეხება. დიმა, თვალები არ გაახილო მანამ, სანამ ამას მე არ გეტყვი. დიმას მთელი შოუ თვალები დახუჭული აქვს და შეიძლება კიდე გააგრძელოს ასე. ანრი, შეგიძლია თვალები გაახილო და ფეხზე წამეტი. მინდა რომ დაახლოებით აი აქ დადგე, რათა რეალურად დაინახო სინამდვილეში რა ხდება. გაგიზდები ახლა ანრი მართლა. სერიოზულად. მინდა ყურადღებით მომისმინო. ასწიე მარჯვენა ხელი და ხელის ტევანი კარგად გაშალე. თითო შეხებაზე მინდა თითო თითი ჩამოსწიო. არ არსებობს. რა? აიმე შემეშინდა. მერთო. გახდება. დიმა, ჩამოსწიე ხელ. და ბოლოს, დიმა, თუ კიდევ ერთხელ იგრძნობ შეხებას, მინდა ფეხზე წამოდგე და თვალები გაახილე. იგრძნობ. როგორც მომთავს. კარგად.
ზიმა გამოფხიზლდა. ცხოვრებაში არ არსებობს გადაულახავი წინაღობა. რაც უფრო ძლიერია ის, ვით უფრო ძლიერია ადამიანი. ქვენ წინაშე იყო გიორგი ჩიკობავა. Дима, არც კი შეგხებია. როგორ არ შეგხებია? Дима, არ შეგხებია, არც ერთ. არც ერთხელ არ შეგხებია მეთქი. არც ერთი წუთი. არც ერთხელ თითი არ დაუკარებია შენ. შოქში ვარ. შენ სულ შოქში ხარ, ჯაჯო, მოიცა. ყველა შეხებას გძნობდი, ხელებს წევდი, ავდექი. გმართავდა, ჩვეულებრივად გმართავდა. ეს აშიში კაცია. კი. ერთი სამი. აი ამ მეთოდით შეხების გარეშე სექსი შეიძლება? მე მართალი არაფერი არ ვიცი რა მოხდა იქ, მაგრამ მე ძალიან მომეწონა. დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ ყველანი და ველოდებით კიდე უკეთეს პერფორმანს. იმას ძალიან გვაყოფს. ის გეუბნები ნახდათ, იმიტომ რომ შემდეგში უკვე მინდა ოღონ მაყურებელი ვიყო და არა მონაწილე რომ მე დავინახო. თუ შეიძლება. კი, ჩემგან. რა თქმა უნდა, ის გეუბნები, რა თქმა უნდა, მაინტერესებს. რა იქნება შემდეგი ეტაპი და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ. უკმეს მადლობა. იმ პირობით ვამბობ, ის თუ კი შემდეგ ტურში შენ გვაჩვენებ უკონტაქტო სექსის ხელოვნებას შენი შემოქმედები. გამოუშვით, კაცო, ეს ბიჭი მეც მაინტერესებს. შენთვის რო ძიხარ ტელევიზორთან და ამ დროს აი. იჰუ. რა თქმა უნდა, აქტოვანებული ვარ, ცოტა შოქშიც ვარ და სასიამოვნოდ გაოცებული რომ აი ესეთი რამ ნამდვილად ჩემთვის წარმოუდგენელი ხარ ანაირად მოხდა ეს. რა თქმა უნდა კი, მაგარი ვიცი. ოთხი კი. ოთხი კი. ოთხი კი. მართლაც ნიდან მართავს ეს რეებს გააკეთებინე. ესე ვისწავლო ხალხო რეებს, რეებს გავაკეთებ ხდები. შემეხე. რამდენჯერ შემეხე? ორჯერ, ვერიგზენი მეორეო. ორჯერ არ ანუმატულებ მე. ანრი, რაღაც ილუზიებს რო უყურე. რაღაც ვარაუდები ხო გაქვს? აი აქ რა შეგილია? არანაირი ვარაუდი არ მაქვს. დახვიჩი თვალები. რომელი თითი დაგადე თვალზე? არც ერთი. არც ერთი? არც ერთი. ახლოს რომელი მომიტანე? ალბათ მარცხენა. ორივე. აი. მაგარი ხარ. მადლობა დიდი. დიდი მადლობა.